ინდური შტამის პირველი შემთხვევები დადასტურდა საფრანგეთში. რით გამოირჩევა ეს შტამი სხვა შტამებიდან და რატოა ის განსაკუთრებით საფრთხილო? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიახ, დაფიქსირდა ინდური შტამები რამოდენიმე ქვეყანაში, ეს ევროპაში. ინდური შტამი განსხვავებულია წინამორბედი შტამებისგან იმით, რომ შეიძლება ითქვას, რომ აქ ერთდროულად რამოდენიმე შტამი დაფიქსირდა. კერძოდ, ინდურ შტამში შემხვდება როგორც დიდი ბრიტანეთის ეგეწოდებული კენტის შტამის მოდელი, ასევე გვხვდება სამხრეთ აფრიკული და ბრაზილიური შტამის მოდელიც. რაც იმის საშუალებას აძლევს მეცნიერებს, ვარაუდონ, რომ ამ შტამს ეხება როგორც თქვა ინგლისურ შტამს გავრცელების სისწრაფე და ამავე დროს მას შეიძლება ჰქონდეს ისევე როგორც ბრაზილიურიდან სამხრეთ აფრიკულ შტამს იმის საშუალება, რომ აუაროს უკვე ჩამოყალიბებულ იმუნიტეტს და სწორედ ამის გამო, ამ ორი მომენტის გამო, რომ სწრაფად ვრცელდება და შეიძლება გვერდით აუაროს ჩამოყალიბებულ იმუნიტეტს, არიან დაფიქრებული მეცნიერები და სწორედ ეს არის მათი შეშფოთების საგანია მომენტისათვის. ვაქცინაცია რამდენად ეფექტიანია? ხა ჩვენ რა ვაქცინებს ვიცით ამ დროისთვის, რომელსაც აქვს გავლილი ავტორიზაცია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის, ეს ვაქცინები რამდენად რამდენად ეფექტიანი შეიძლება იყოს ამ სხვადასხვა შტამების მიმართ, რომლებიც ან ბოლო დროს ჩნდება? Ну, დავიწყოთ იქიდან, რომ დიდი ბრიტანული ეგრეთწოდებული კენტის შტამის მიმართ ცნობილია, რომ ფაიზერის და მოდერნას და ასტრაზენეკას სამივე ვაქცინა ეფექტურია. ეფექტურია იმით, რომ დაავადების სიმძიმე არ არის ისეთი, როგორც მოსალოდნელი იყო. ერთი ისა პრობლემა არის სამხრეთ აფრიკულ შტამთან. სამხრეთ აფრიკულ შტამთან, თქვათ, მოდერნა და ფაიზერი ორივე ეფექტურია, მაგრამ მათი ეფექტურობა უფრო ნაკლებია. თუ ჩვეულებრივ პირობებში ეფექტურობა დაახლოებით 90%-მდე არის, სამხრეთ აფრიკული შტამის შემთხვევაში ეს დაახლოებით 70%-ია. სადა უფრო დაბალია სამხრეთ აფრიკულ შტამთან ასტრაზენეკას ეფექტურობა, მაგრამ ერთ რამ უნდა ითქვას, სამივე ვაქცინა იცავს ადამიანს, რომ ეს დაავადებაში არ დამძიმდეს. ანუ ამისგან მაინც დაცული არის ადამიანი. რაც შეეხება ამ ახალ ინდურ შტამს, აქ ცოტა ძნელი არის საუბარი, იმიტომ რომ ეს ჯერჯერობით ერთი კვირის აღმოჩენილია ეს შტამი, თან ინდოეთში გამოიყენება უფრო საკუთარი წარმოების ინდური ვაქცინები და ხა თვითონ ინდოელები კი იძახიან, რომ ეს მათი საკუთარი წარმოების ვაქცინები ეფექტურია ინდური შტამის მიმართ, მაგრამ ალბათ მაინც გარკვეული დრო დაგჭირდება იმისათვის, რომ თქვათ, მართალია თუ არა ეს, რადგან ჯერ მხოლოდ ერთი კვირაა გასული ამ ინდური შტამის აღმოჩენიდან. თუმცა ფაიზერის ვაქცინები ქვეყანაში ცოტა გვაქვს და ასევე მოდერნას ვაქცინები და საერთოდ არ გვაქვს. გვაქვს ბევრი ჩინური ვაქცინა, მორიგი პარტია დღეს შემოვიდა. ჩინური ვაქცინები არის თუ არა ეფექტიანი სხვადასხვა შტამების მიმართ, როგორ გამოიკვეთა დღეს? ნუ, ეს რა არის, ხო, ახლა იმ ქვეყნებში, სადაც ეს შტამები არის დაფიქსირებული, ჩინური ვაქცინას ამ წუხაროთ უფრო ნაკლებად გამოიყენება. ნუ, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ თქვა ბრაზილიაში ამან ჩინური ვაქცინები არის, მაგრამ ინფორმაცია იმის შესახებ, რამდენად ეფექტურია ჩინური ვაქცინა ბრაზილიური შტამის მიმართ, ამ მომენტისთვის არ არის. ერთი რაც შეიძლება ითქვათ, რომ ინდოეთ ჩი გამოყენებული ვაქცინები იგივე მეთოდოლოგიით, ანუ დასუსტებული ვირუსის მეთოდოლოგიით არის დამზადებული, როგორც ჩინური ვაქცინებია და ნუ თუ ახლა ინდოელები ამბობენ, რომ ინდური ვაქცინის მოქმედება და ინდური შტამის მიმართ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ჩინურ ვაქცინასაც კონდეს ასეთივე ეფექტი, მაგრამ როგორც გეუბნებით სამწუხაროდ ინდური ჩინური ვაქცინების მიმართ ზოგადად ინფორმაციის გარკვეული ნაკლებობაა, ამიტომ ნუ ძნელია ხოლმე ისაუბრო იმის შესახებ, რამდენად ეფექტურია ეს ვაქცინა. ერთი რამ შეიძლება ითქვას, რომ ის ალბათ ნამდვილად დაიცავს, რომ სიტუაცია მდგომარეობა არ დამძიმდეს, მაგრამ აი რამდენად ეფექტურად ვერ გეტყვით. დღეს სინოვაკის ვაქცინის მორიგი პარტია შემოვიდა საქართველოში, რომ გითხრათ, რა ტექნოლოგიით არის ეს ვაქცინა დამზადებული და რომ შეადაროთ მაგალითად იგივე სინოფარმის ვაქცინას, იგივე ჩინურ ვაქცინას, რომელიც ჰქონდა ჩვენ უკვე ქვეყანაში. არა, ისეთ რა, სწორ, კი ბატონო, ორივე ერთი მეთოდოლოგიით ამზადებული, აქ ორივეში არის დასუსტებული ვირუსი, უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ სინოფარმი ამზადებს სახელმწიფო, თქო, სახელმწიფო ქარხანა, ხოლო სინოვაკი მაინც კერძო მრეწველობის არის და ორივე ვაქცინა ერთნაირი მეთოდოლოგიით არის ამზადებული, ორივე ვაქცინა, როდესაც ჩინეთში აქვს ხომ ეს ვაქცინები არის უამრავლეს ქვეყანაში, ნუ სინოვაკის შემთხვევაში იძახიან, რომ მათი ეფექტურობა მერყეობს, ზოგიერთი ქვეყანა იძახის, რომ არის ეფექტურობა დაახლოებით 90%, ზოგიერთი ქვეყანა იძახის ხოლმე, რომ არის 60%, და სწორედ ეს ამ ციფრების მერყეობა არის ხოლმე, რომელიც იწვევს გარკვეულ, თქვა, ნუ კითხვებს მეცნიერებში, მაგრამ ანუ ჯერჯერობით, როგორც ჩინეთი ამტკიცებს, ორივე ვაქცინა ნუ ეფექტურად გამოიყენება მათ ტერიტორიაზე და ასევე სხვადასხვა ქვეყნებში და ნუ უნდა დავიმედოვნოთ შედეგებს.